25 დეკემბრის ღამეს საქართველოში მცხოვრები კათოლიკეები თბილისის მარიამ ღვთისმშობლის სახელობის კათოლიკურ ტაძარში შეიკრიბნენ, რათა ერთად შეხვედროდნენ ქრისტეშობის დღესასწაულს. ლამაზად მორთულ ტაძარში საშობაო განწყობა იდგა. წირვის დაწყებამდე ჩაბნელებულ ეკლესიაში თეატრალური პერფორმანსი შესრულდა და მსახიობებმა მრევლს ღვთაებრივი ყრმის დაბადების ამბავი კიდევ ერთხელ უამბეს. მსახურებას ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო უძღვებოდა, შესრულდა საშობაო საგალობლებიც. მაგრამ არის ის ღმერთი, რომელიც დარჩება ჩვენთან ერთად. არის ჩვენ გვერდზე, ჩვენი სირთულეებში არის ჩვენს გვერდზე, ჩემი სიხარულში არის ჩემს გვერდზე. ეს არის შობა. მე თქვენთან ვარ, მე თქვენთან ვარ. ნუ გიშინიათ. მარიამ ღვთისმშობლის ტაძარში საკურთხევლის თავზე დასვენებულ შობის ხატს მთელი წელი ფარდა ფარავს. ეს ფარდა მხოლოდ წელიწადში ერთხელ არის გადაწეული და კათოლიკური ეკლესიის მრევლს შობის დღესასწაულზე შესაძლებლობა აქვს ეს ხატი იხილოს. წირვას ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილიც. დღესასწაულს წინ საშობაო სამზადისი უძღვის, რომელსაც ადვენტი ჰქვია. ეს პერიოდი შობამდე 4 კვირით ადრე იწყება. მორწმუნეები ქრისტეშობისთვის ემზადებიან, რაც უმეტესად მარხვასა და აღსარების საიდუმლოს გულისხმობს. ამას აღნიშნავთ დიდი სიხარულით, რაღაცა სხვანაირი განწყობით, იმიტომ რომ ეს არის ახალი სიცოცხლის დაბადება, ახალი სიხარული, ახალი იდეები, ახალი სიყვარული. მიბაძე ღმერთს, გახდი ადამიანი. ამ სიტყვებით მიმართა შეკრებილ მრევლს ეპისკოპოსმა და ქრისტიანებს შობის დადგომა მიულოცა.